მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt. დღეს მე შემიძლია გთავაზოთ Clash Royale. დაგიბრუნდით, როგორც იქნა რამოდენიმე დღიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით. Ну, стилоп, შაბათამდე ცოტა ნაკლები ვიდეო დავდო, იმიტომ რომ შაბათს ჩაუნდის მიკროფონი და გახარებული ვარ, რა თქმა უნდა, ამდენი ხნის ლოდინის შემდეგ უკვე ჩამოსულია საქართველოს ჩემი მიკროფონი. და შემოგთავაზოთ განხილვასაც, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, შეაფასეთ მიკროფონი და თუმცა გამოიწერეთ შემდეგ. Ну, დღეს ნა გავხსნათ Lanchester. Модит, გავხსნათ Lanchester-ი და შემდეგ გავხსნით Magical Chests. იმედი ამოა ლეგენდარი. 1620 გოლდი, Mortari 8, Aspear Goblin-ი 45, Skeleton-ების 52, Minion-ი 53, Tesla 53 და არამოგევიდა. სამწუხაროა არამოგევიდა ლეგენდარი. ნახოთ ხიმა Magical Chest-ი გაგვიმართლოს და ამოვიდეს ლეგენდარი. რა ვიცით? 4 ეპიკის საშუალება მასში, 641 გოლდი, კენონი 7, ბარბარიანი 16, სპეარ გობლინი 23, ზაპი 48, გობლინი ეკა და კლონი არ მოგივიდა. რატო არ ვიცი, ხო შეიძლება დამოსულიყო. Ну შევტიოთ, მოდით და იქნება მოვიგოთ. ვართ როგორც იცით, უკვე აოცდით 4000 თას, რაც მაგარია. ანუ ჩვენი ელიტ ბარბარიანები საკმაოდ კარგად მოქმედები და ძლიერები არიან და სწრაფები არიან, გირჩევთ იხმაროთ, ძალიან მაგარი ქარდები არიან. ნახეთ უბრალოდ 1704-ზე დაუტოვეს, რაც ძალიან მაგარია. Ну იმასაც ყავს პრინცი მეორე ლეველზე. და შეგახსენებთ, რომ მაქვს საკმაოდ ბევრი გოლდი და მინდა ვიყიდო ელექტრო ვიზარდი, რაც ძალიან მიყვარს, როგორც იცით. ну, მოდით გავაყოლოთ, თუ არ გინდა. მოდით, აბა რა იქნება დააყლოს, მაგრამ გამოუშვა ჰოგრაიდერი და გამოყვა ვალკირია. ვალკირი არის რაღაც დაბნეული ქარდი, რაღაცას რო დაუსვამს, მისდევს. აი, შორსაც რო იყოს, მაინც მისდევს. ერთი შემთხვევა იყო, ხოლმე წარმოიდგინეთ, ერთი თაუერიდან მოუარა და წამოვიდა უკან და ჩამოვიდა ჩვენს თაუერზე. ეგეთი რაღაც არ ვინახია. უბრალოდ აღარ გადამიღია ვიდეო, წარმოიდგინეთ, იყო ჩასული, მოიარა ეს თაუერზე, მეორე თაუერთან მივიდა მოწინააღმდეგეს და ჩამოვიდა ჩვენ თაუერთან 24 როუს. ну, აქ ელიტ ბარბარიანები მიდიან, აქ დავაგდოთ საპი და ლოგი გამოუშვა, რომელიც ვერაფერს არ უზავს და წესით უნდა ავიღოთ. კი, წესით უნდა ავიღოთ სალი თაუერი. ჰოგრაიდერი ბევრს ვერაფერს არ დააკლებს, მაგრამ დააკლებს კი. ჯობია მარჯვნივ დაუსვათ, იმიტომ რომ სკელეტონი მამ მეორე თოვერიც არ ამინადგუროს. 1284 აქვს დარჩენილი მეორე თოვერს და წესით მალე უნდა ავიღოთ. აი, დაკრა ორჯერ ჩვენმა ელექტროვიზარდმა და 884-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან მშვენიერია და მიხარია. ну, აქ მოდის პრინცესა და დაუსვათ ვალკირიე, რომელიც განადგურებს, სავარაუდოდ კი ორ დარტყმაში განადგურებს. მარჩნი გაუშვათ ელიტ ბარბარიანი და ო არა, დაგვისვა ჩვენი ინფერნო. მაგრამ ელიტ ბარბარიანმა ერთხელ დაკრა, ორჯერ დაკრა და მესამეთვერ დაკრა. ну, აქ გრაიდერი მოდის, აქ ელექტროვიზარდი, კაი იდეა. შენიერი, აი, ნახეთ როგორ აჩერებს ოგრაიდერს. უბრალოდ ძალიან მაგარი ქარდია. თუ გაქვთ საშუალება, იყიდეთ და თუ ხმარობთ, რავი, გადაიყვანეთ მეორე ლეველზე. თუ მეორე ლეველზე ყავთ, ხოლმე მაგები ხართ. ბოდიშით. ну, ნახეთ, ინფერნოც ვერაფერს არ უშვება. ძლივს მოკლა, ისედაც ცოტა სიცხლე ქონდა დარჩენილი. ну, აქ გავუშვათ ელიტ ბარბარიანები, ერთი მარჯვნივ, ერთი მარცხნივ, აქ დაუსვათ ჩვენი აი სპირიტის და სამზე ავიღეთ. ვეცადოთ ავიღოთ სამზე, რატომაც არა. ну, აქ დაგვისვა სკელეტონები, აზრი არა აქვს მანდრამის დასმას. გაიშალნე სკელეტონები და ვერაფერს ვერ გამოიმოქმედებით და ჯობია ისე ორზე ავიღოთ და არ წავაგოთ. კი, ნამდვილად. რო ამიღებინებინა ეს ცალითოვერი, ავიღებდით სამზე. ну, кайя. რა ვიცი, გამოიწერეთ არ ხიფარვარ გამოწერილი და ლაიქეთ ვიდეო, ავიყვანოთ 100 მოწონებაზე მაინც და აბა თქვენ ცდა მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო. ვიდეოს ბოლოს მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი საიტი, გადადით, დარეგისტრირდით, ისიამოვნეთ, გაიბიარეთ არხი და დაეხმარეთ არხს განვითარებაში.